Арчевнебамде ორი თვით ადრე პოლიტიკურ ველზე გადამწყვეტ ბრძოლაში შესვლისთვის სტრატეგიების ჭიდილი დაიწყო. Რეფერენდუმად ქცეული არჩევნების მოსაგებად ყველა თავისებურად აპირებს ბრძოლას და ამტკიცებენ, რომ გამარჯვების გზა სწორედ მათ სტრატეგიაზე გადის. მართველი პარტია ჩვეულ ამპლუაშია, ოპოზიციის ნაწილი ერთობისკენ არის. ნაწილი მესამე ძალისკენ, ნაწილი კი ჯერ ფიქრის პროცესშია. დროების ჟურნალისტმა თინათინ ერაძემ მოისმინა პოლიტიკური ლიდერებისა და ანალიტიკოსების მოსაზრებები და პირდაპირ ეთერში შემოგვირთება და გვეტყვის, ვინ რა გზას ირჩევს ოცნების 43%-ს მიღმა დასატოვებლად და რატომ ფიქრობენ, რომ სწორედ მათ მიერ არჩეული გზა მიდის გამარჯვებამდე. თიკო გისმენთ. Санам оппозиции стратегия за гадавал, твали гадавал лод картули от снеби сцена с арчевно кампания. Арчевно бамде сул цота дроа дарчени лида мартвел мадзалам сакутари с арчевно стратегия гияд даанунса. Ара пери ахали, картули от снеба кола поларизации сада радикализмис гзасирчевс. Партии зертертма лидерма Иракли Кобахидзем твилисис меропис кандидат из цардгеназе пирда пирда гияд ткаром. Эртм хареса от снеба, ану симартле синатле, меорем харески партия бисертоблиоба нацмадзалам. Робис метауробит, ану сибнеле да сицруе. Да рогорц ყველა ზღაპარშია სინათლე ყოველთვის ამარცხებს სიბნელეს. Კეთილი კი ბოროტს და ამ ლოგიკით ოცნებამ აუცილებლად უნდა გაიმარჯვოს. Ირაკლი კობახიძის ამ სიტყვების ვიზუალიზაცია მალევე გამოჩნდა თბილისის ქუჩებში. Მთელ ქალაქში გაგრული პლაკატები პოლიტიკოსების, სამოქალაქო აქტივისტებისა და კრიტიკული მედიის წარმომადგენლების გამოსახულებით. Плюс ჰომოფობიური შინაარსი. Ქალაქის მერია ამტკიცებს, რომ პლაკატების გაკვრასთან საერთო არ აქვს და მათი ჩამოხევა დაიწყო. Თუმცა ამ პლაკატებმა საკუთარი საქმე უკვე გააკეთა. Ოცნება პლაკატების შინაარს არ იმიჯნება და ყველა უბანში მეტი სიცოცხლის ნაცვლად ყველა უბანში მეტი სიძულვილი მივიღეთ. Დღეს კი საინფორმაციო ანალიტიკური პორტალ 4G-ის დამფუძნებელმა და მთავარმა რედაქტორმა გიორგი იაკობაშვილმა ქალაქის იერსახის დამახინჯება საკუთარ თავზე აიღო, ოპოზიციისა და კრიტიკული მედიის მიმართ სიძულვილის წამახალისებელი პოსტი გამოაქვეყნა და აღიარა, რომ პლაკატების გაკვრა მისი ორგანიზებულია. Ალბათ ძალიან გულუბრყვილობა იქნებოდა იმის დაჯერება, რომ ერთი ღამის განმავლობაში ამ მასშტაბის კამპანია კონკრეტულმა ადამიანმა საკუთარი ფინანსური და ორგანიზაციული რესურსით განახორციელა და მის უკან დაინტერესებული უფრო მსხვილი ძალა არ დგას. Მით უმეტეს, რომ მთელი ქალაქის მასშტაბით ერთ ღამეში ამდენი პლაკატის გაკვრას სავარაუდოდ ათეულობით ადამიანი დასჭირდებოდა. Ამ სიძულვილის კამპანიის უკან რომ ხელისუფლება დგას, ამაზე საპატრულო პოლიციის ნულოვანი რეაგირებაც მიუთითებს. Შეუძლებელია, რომ მთელი ღამის განმავლობაში საპატრულო ეკიპაჟებს მთელ ქალაქში პლაკატების გაკვრის პროცესი ვერ შეემჩნიათ და შესაბამისი ზომები არ მიიღოთ. Ერთი მნიშვნელოვანი ფაქტიც გიორგი იაკობაშვილის შესახებ. Ის 2017-დან 2020 წლამდე საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორდის წევრი იყო და მას მხარი ამ თანამდებობაზე სწორედ ქართული ოცნების დეპუტატებმა დაუჭირეს. ეს პირველი შემთხვევა არ არის, როცა წინასაარჩევნოდ ქალაქში სიძულვილის წამახალისებელი პოსტერები ჩნდება. Ამ ხერხს ქართულმა ოცნებმა 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნების წინაც მიმართა. Მართველი გუნდის უკვე გაცხადებული სტრატეგიის ფონზე ოპოზიცია საერთო სტრატეგიაზე ვერ ჩამოყალიბდა. ყველა მათგანი თანხმდება, რომ მთავარი მიზანი ოცნების 43%-ს მიღმა დატოვება. Თუმცა მიზნამდე გზას სხვადასხვანაირად ხედავენ. მათი ნაწილისთვის გამარჯვების ფორმულა მრავალფეროვან ერთობაზე გადის და ეს ვარიანტი უკვე შესთავაზა ამომრჩებელს 4 პარტიამ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის, დროას, ევროპული საქართველოს და გირჩი მეტი თავისუფლების მერობის და საკრებულოს თავმჯდომარეობის კანდიდატები ნიკა მელია და ელენე ხოშტარია იქნებიან. დანარჩენი ოპოზიციური პარტიების ზუსტი სტრატეგია ჯერჯერობით უცნობია. მათი სამიზნე, როგორც თავად ამბობენ, მესამე ძალის ფორმირება. შეგვიძლია მოვისმინოთ ოპოზიციური ლიდერების ხედვები. ჩამოყალიბებული პოზიცია აქვთ ისინი ეს რეჟიმით. ამ არჩევნებზე ღმართმენით, ჩემი ღმართმენით გადაწყვეტა ამ ქვეყნისა და ამ ქალაქის მომავალი მინიმუმ მომდენო 10 წლის პერსპექტივაში. Амитом, როდესაც აი ესეთი ეგზისტენციალური გამოწვევა გააქვს, აქ მნიშვნელოვანი არის ერთობა. Ერთობა ღირებულებებისა და ფასეულობების გარშემო და არა ცალკეული ადამიანების გარშემო. Ამართლებს ერთობა, ვინაიდან საზოგადოებაში არის დაკვეთა, საზოგადოების მოთხოვნა არის ერთობა. დიახაც, ჩვენ შეიძლება არ შევრიგდით ბევრი პარტია, ხო? მაგრამ მოვრიგდით, მოვრიგდით, რომ სახელმწიფო, რომელიც მიტაცებულია, უნდა დაუბრუნდეს ხალხს. ერთიანობასთან ერთად რის გარეშეც დაგსაქსვით ჩვენ ბიძინა ივანიშვილის ვერ მოვერებით. Ჩვენ ასევე
ხდება მრავალფეროვნება, მათ შორის იმიტომ, რომ ხალხს კონდეს განცდა, რომ მათი სხვადასხვა გემოვნება და იდეა არის ასახული იმ პოტენციურ მართველობაში, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ ამ მრჩევლებს. შეთავაზება, რომ თბილისში არ დააყენონ მაჟორიტარები და მისცენ ეს სხვა ოპოზიციას. და ესე ჩენი მესამე ძალა, ხო? ანუ არავინ არ უარყოფს, რომ მხოლოდ ერთი ძალა უნდა იყოს და სხვა ძალები არ უნდა იყოს. Ის რომ საკრებულოს თავაზობენ სხვა პოლიტიკურ ძალებს, ეს არის სწორედ ის ფორმულა, სადაც ყველა ოპოზიციური ძალის ადგილი მოინახება. მთავარი საკითხი არის, მრავალფეროვანი არჩევანი მივცეთ მოქალაქეებს. თუ დავჯგუფდებით ერთ კოალიციაში ყველა ოპოზიციური პარტია, ასეთ შემთხვევაში ჩვენ წავაგებთ. იმიტომ რომ პირდაპირ ვიტყვი, ხო, ნაციონალურ მოძრაობას აქვს ოპოზიციური ელექტორატის დიდი ნაწილისთვის მსუსხავი ეფექტი. ანუ აშინებს, არ იცვლება ხელისუფლება მესამე ძალის გარეშე. არ იცვლება ფიზიკურად, არ იცვლება ქართული ოცნების ხელისუფლება, იმიტომ რომ თუ ვიზავე მისი არის ნაციონალური მოძრაობა, ის რჩება ხელისუფლებაში. მესამე ძალა უნდა იყოს როგორც პოლიტიკური პარტიების, ასევე გარკვეული პირების, ხო, პიროვნებების გაერთიანება, რა. ვინ შეიძლება პარტია არ არის კონკრეტულად, მაგრამ არც კონკრეტულ პარტიაში არ უნდა შესვლა, რა, და უნდა რომ დამოუკიდებელი იყოს და მესამე ძალაში მიიღოს მონაწილეობა. ნაწილობრივ ცნობილია ლელოს პოზიციაც. მამუკა ხაზარაძე მამის შესახებ ბოლოს სწორედ ფორმულას ეთერში ისაუბრა და თქვა, რომ მხარს უჭერს მაღალი დონის კოორდინაციას და იმას, რომ არ იყოს ოპოზიციის მხრიდან ერთმანეთზე თავდასხმები წინა საარჩევნო პერიოდში, თუმცა არა საერთო კანდიდატების გარშემო გაერთიანებას. ოპოზიციური პარტიების უკვე გაცხადებულ სტრატეგიებს განსხვავებულად აფასებენ პოლიტიკის მიმომხილველებიც. მათი ნაწილი კვლევებზე დაყრდნობით ამბობს, რომ ამომრჩევლის დაკვეთა ერთიანობა და აუცილებელია პარტიებმა ეს დაკვეთა შეასრულონ. ნაწილი კი ფიქრობს, რომ ერთიანობა ყოველთვის გამარჯვების მომტანი არ არის და შესაძლოა უმჯობესი იყოს, რომ პარტიები ივანიშვილთან ბრძოლაში ცალ-ცალკე შევიდნენ. გასათვალისწინებელია, რომ როცა ერთობაზე ვსაუბრობთ, ეს თავისთავად არ გამორიცხავს მრავალფეროვნებას და შესაძლოა ივანიშვილთან გადამწყვეტ ბრძოლაში შესვლის ყველაზე მართებული გზა სწორედ მრავალფეროვანი ერთობა იყოს, სადაც ოპოზიციური პარტიები იდენტობას შეინარჩუნებენ და ერთიანი ძალებით იბრძოლებენ. შეგვიძლია მოусმინოთ ახლა პოლიტიკის მიმომხილველი ანალიზი. დისონის კვლევებით, ბოლო კვლევები, რაც მე ვიცი და რაც საქართველოში ჩატარებულა ლეგალურად, ამომრჩევლის დიდ ნაწილს უნდოდა ერთიანი კანდიდატის ხილვა და ნიკა მელია, აი ბოლო პერიოდიდან გამომდინარე, სწორედ ასეთ კანდიდატად მოაიაზრება. ამიტომ სწორი გზა არის ეს. ეს არის სწორი გზა. ესა ჩვენა თბილისის 2020 წლის არჩევნებმა. მეორე არის ის ეგრეთ წოდებული, უბრალოდ ეგრეთ წოდებული, ეს კარგი გაგებით, პარტიები, რომელიც ეძებენ მესამე ცენს, რომელიც ამარჩევნებში არ არსებობს. იმიტომ რომ ოცნება მიდის რადიკალიზაციით. ოცნების მთელი კამპანია რადიკალიზაცია. ოცნების კამპანია გრძელდება შუა უნდა გაიკრიფოს. ეს აწყობს ოცნებას. ისინი რითიც დაიწყეს 12 იმით იმიდიან, იმიტომ არის სწორედ აი ესეთი აი დაპირისპირება, რომელიც ჯერ კიდე 90-იანი წლებიდან მე ძალიან კარგად მახსოვს. ვინ ჩვენთან არ არის, ჩვენი მტერია. ვინ ჩვენთან არ არის, მათ უნდათ მიშა. Ну, მესამე ცენტრის რაღაცა თითქოს და მესმის, რომ აი ამაში არ უნდათ რო აიერიონ, მაგრამ დღეს უკვე ნიკა მელია და ელენე ხოშტარია არ არის მარტო მიშა. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ 53%-ზე ნაკლები რომ იყოს უცხოება, საჭიროა მაქსიმალური მობილიზება ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩევლებისა, ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ მიიღოს მონაწილეობა, რაც შეიძლება აისრულოს სხვადასხვა ტიპის განწყობის ადამიანები, რომელიც შეიძლება ერთად ვერ ერთიანდებია რომელიმე კონკრეტული პოლიტიკოსის ან რაღაც პოლიტიკური ბლოკის ქვეშ. ერთი დიდი ბლოკი გაკეთდეს, ნუ ეს შეიძლება ამან მაინც და მაინც ვერ მოიტანოს ეს შედეგი, იმიტომ რომ ერთია, რომ პოლიტიკოსები მოახერხებენ ერთმანეთში საუბარს და ისინი ყოველთვის ახერხებენ, როდესაც რაღაც პოლიტიკური ამოცანა. მე ნიშნავთ ვინახავს, რომ ვერ მოეხერხებინოთ რაღაცაზე და დაპარაკება ერთმანეთთან, მაგრამ ამომრჩეველი ასე არ არის. ამომრჩეველი პირველ რიგში ნე ძალიან მკვდარი. ამიტომ ამ შემთხვევაში მე ვლაპარაკობ, რომ ძალიან გაიგნეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ამ შემთხვევაში შეიძლება მობილიზაცია ჭირდეს, მაგრამ ყველა თავისი ამომრჩევლის მაქსიმალური მობილიზაცია რო შეძლო, ამ შემთხვევაში ფიქრობ პროპორციულის ნაწილში თავისუფლად შესაძლებელია, რომ ვერ არის შეიძლება 53.
Стратегиябзе мжелобисас мнишнуалования оппозициурма спектрма гаитуалистинос, ром им шемтхоеваши, тум тавари стратегиули амуцана, ригарши арчевнебис сахит, верикнеба мирцеули, рогорц шида, асеве сагарео легитимациис дефицитис мконе картули оцнеба, киде упро репрессиули да авторитарули мартвис методебискен мидрекели гахтеба. Рац имас нишнавс, ром мивирэбт срул авторитаризмс да гаукмабул политикур процесс, ромлис пиробебши верц диди да верц мцире зомис оппозициури гаиртианеба вер муахерхебс дамумкидебла дарсебобас. Икнебам холоде ирти партия, миси сателитеби ки холод им шемтхоеваши да имден хас ярсебебен, амден хасац эс Иванишвилса да мартвел гунц дашчирдеба. Ам квалаприс тавидан асаридеблат, сори мокмедебебис дасагегмат ки тлиан оппозициас залиан цота дро акс дашченили. Тиго диди мадлоба Тинатин Эрадзем гвачвена могвасменина рогорц зиртади политикури мотамашеебис позициеби оппозициидан ам шемтхоеваши асеве политикис аналитикосебис шехедулебеби. Принципши квала мадганис шефасебидан ту ганцхадебидан нателия ром мравалсулиан комбинациястан эртад оппозициям саерто мизнискен сулис шинагани рцменац унда асе вткват ганасахирус имиштвис ром оппозициурад ганцхобил амомрчевел шеунарчундес мотивация октомберши арчевнебзе мислвис да расхтавария референдумис имшедеги дамтавробис расац 53%-ზე ქვევით ქართული ოცნების ჩამოყვანა და რიგ არეში არჩევნების მიღწევა ქვია.